ოკუპირებული ტერიტორიების ახლოს მცხოვრები მეწარმეების ხელშეწყობის მიზნით IDFI Retail ასოციაციის კრეატიული სააგენტო ლინგსტონისა და გორის ადგილობრივი სამოქალაქო ორგანიზაციების მხარდაჭერით შიდა ქართლის რეგიონში სოლიდარობის ბრენდინგის პროექტს ახორციელებს. Პროექტი მიზნით ისახავს ჩამოაყალიბოს ახალი ბრენდის იდენტობა, რომელიც გამოხატავს სოლიდარობას ადმინისტრაციულ საზღვრებთან მცხოვრები მოსახლეობის მიმართ და ხელ შეუწყობს ტერიტორიის გასწვრივ შექმნილ წარმოებულ პროდუქციის პოპულარიზაციას. Proiecte Americii și Ertebuli Ștetevi, Sărte și Ertebuli, Garmi Tarebi, Sagen, Tosa de Zinc Network, este Ahmare, Bit Horțil de Ba. Slat de Talebze, ce este umrept, a nirtat, vi s-au brept, Miren de Mangi Galzeri, Tel Asociației, Scam Geo, Bista, Umș, Domare, Da, Anton Vajarece, IDF, Ais, Mexer, Bisa, de Dezinformație, Mimert, Lobis, Clobis, Helm, Zvonelia, ce este umrept, Dilom și Dobis, am mai lăbarom, Har, ce este nirtat, Anton Medit, Coingan, David Scott, proiecte este Talebi și Sahe, Vitre, vi s-au brept, Vinra, Pormitari, Șartuli, Daro, Gorapi, Repsol, Daro, Bis, Brandix, Kuthari, Tavat, proiecte și Sahe, Vina, Ertweba, Raris, Piuget, და მიზანი რაც თავარი. მოგესალმებით. Მადლობას გიხდით მოწვევისთვის. Უკვე სულ მალე ამ პროექტის დასკვნითი ფაზა შევა, ასე ვთქვათ, ძალაში და იმ ფერმერების პროდუქციას, რომლებიც შიდა ქართლში საოკუპაციო ხასთან ახლოს ცხოვრობენ, ჩვენი მომხმარებელი უკვე იხილავს სუპერმარკეტების დახლებზე დაბრენდილს და იმ მესიჯებით, რომ ეს ხალხი ყოველდღიურად საოკუპაციო ხასთან ახლოს თავის შრომობს, ან ყოველდღიურ გმირობას ჩადის იმისთვის, რომ ეს სოფლები არ დაიცალოს, იმისთვის, რომ კვლავ გაგრძელდეს აქ ცხოვრება და ის ეს ერთგვარ გამყოფი ხაზი და მაუწყებლობა. ეს ეხება მხოლოდ სასოფლო სამეურნეო წარმოებას ამ შემთხვევაში? ძირითადად, ესე იგი, რომ დავიწყოთ თქვენ კითხვას, რომ უპასუხო, ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ დაახლოებით 30 ბენეფიციარი გვყავს, გვყავდა, თუმცა შემდეგ სხვადასხვა მიზეზების გამო სადღაც 16 ბენეფიციართან ვაპირებთ ამ მუშაობას. რატომ დაიგეგმა ზოგადად ეს პროექტი? იყო ის, რომ სამწუხაროდ ძალიან აქტიური და ძალიან მოწყვლადი ჯგუფები არიან შიდა ქართლის რეგიონში, მათ შორის რუსული დეზინფორმაციის და პროპაგანდის წინააღმდეგ. სხვადასხვა კვლევით ჩვენ ხედავდით, რომ მოსახლეობის გარკვეული ნაწილი კვლავ ფიქრობს, რომ რუსეთის ბაზარი იყო ერთადერთი ალტერნატივა და ერთადერთი გზა მათი პროდუქციის რეალიზებისთვის. Და იმ თანამედროვე, ასე ვთქვათ, სიკეთეებს, რაც შეიძლება იყოს მაგალითად პროდუქციის, ვთქვათ, ხარისხის ზრდის გარდა, ასევე ამის ბრენდირება, გარკვეულწილად შეფუთვა, უფრო საინტერესო სახის მიცემა. ხო, ამის მაგიერ, ვთქვათ, ძალიან ბევრი ვფიქრობდა, რომ რუსეთის ბაზარზე და ჩვენ სწორედ Zinc Network-ის დახმარებით, ჩვენი ორგანიზაცია და კიდევ ჩამოთვლილი ორგანიზაციები, რომლებიც ახსენეთ თქვენ, სწორედ ეს პროექტი გადავწყვიტეთ, დავგეგმეთ იმისთვის, რომ გვეჩვენებინათ, თუ თანამედროვე სამყაროში რა მნიშვნელოვანია, თქვათ, იგივე ბრენდინგი ერთის მხრივ ამ ადამიანებისთვის და ეს დაბრენდილი პროდუქციის, თქვათ, რეალიზება უფრო მეტად მაღალფასშიც რომ ხდება, უფრო მეტად წარმატებულიც რომ არის, ხოლო მეორე მხრივ გარკვეულწილად დიდი სუპერმარკეტის და მომხმარებლებისთვის, ძირითადად დიდ ქალაქებში, საქართველოს დიდ ქალაქებში შეგვეხსენებინა, რომ ოკუპაცია არც ასე წასულა, მით უმეტეს ამ კონტექსტში, როდესაც და ამ პროცესში ჩაერთო აქტიურად Retail ასოციაცია, რამდენადაც ვიცი და მინდა რომ მირანდას ვკითხო შესაბამისად, რა არის ამ შემთხვევაში თქვენი ჩართულობა, როგორ ხდება ამ პროდუქციის გადაცემა? პირველ რიგში აკმაყოფილებს თუ არა იმ სტანდარტებს, რასაც ადგილობრივი ბაზარი ეთხოვს და მიწოდების პრობლემები რაც ხშირად არის ხოლმე და ამის გამო ვერ ხდება ხშირად შეტანა, ეს თემები როგორ რეგულირდება ამ შემთხვევაში? მოგესალმებით ათე და მივესალმები თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში მოხარული ვარ, უბედნიერესი ვარ, როგორც ამ ქვეყნის ერთ-ერთი რიგითი მოქალაქე, რომელსაც მიეცა საშუალება, რომ ამ პროექტში იყოს ჩართული და რაღაცა თავისი წვლილი შეიტანოს. სექტორი მთლიანად, პირადად მე და სექტორი
Da, ჩვენი ხელმძღვანელობით, აი მოხარულები ვართ, იმიტომ რომ გონია რომ ვაკეთებთ ეროვნულ საქმეს. Ახსენა ტონი მაი იმის შესახებ, რომ დეზინფორმაცია მიმდინარეობს, რომ რუსეთი არის ერთადერთი მხოლოდ ბაზარი, სადაც მათ შეუძლიათ ამ თავისი პროდუქციის გასაღება და ასე შემდეგ. Არა, მეგობრებო, საიდანაც გვიყურებთ, საიდანაც ინფორმირებულები ხართ, სადაც მიგვიწუდება ხელი, იქნება ადმინისტრაციულ საზღვართან, თუ ტელევიზიის საშუალებით და ასე შემდეგ. Ჩვენ გვინდა რომ ამ ადამიანებს ვაჩვენოთ, რომ საქართველო არის პერსპექტიული ბაზარი, საქართველოში არის მათი პროდუქციის გასაღების საშუალება, რომ საქართველოსთან შეუძლიათ მათ ითანამშრომლონ ეკონომიურად და ამით მობრუნდნენ ჩვენსკენ და პირიქით წამოვიდეთ, წამოვიყვანოთ ჩვენგან. Რეალურად შესაძლებელია ამ ომის შემდეგ, რუსეთ-უკრაინის ომის შემდეგ, ეს ხედვა მადლობა ღმერთს, რუსეთის ზეგავლენის შემცირების კუთხით უფრო ეფექტური გახდა. Ამიტომ ზუსტად ეს მომენტუმი უნდა გამოვიყენოთ ახლა იმისთვის და ყველა ძალა მივმართოთ, რომ ამ ადამიანებმა ჩვენში დაინახოს პოტენციალი ეროვნულ საქმეს. Ვაკეთებთ, მადლობა ღმერთს, რომ მთლიანად სექტორი ამ ეროვნულ საქმეში არის ერთსულოვანი. Თქვენ ახსენეთ ტექნიკური პრობლემები, პროდუქციის ხარისხი, პროდუქციის მიწოდება, ეს არის შიდა ქართლის ტერიტორია, საოკუპაციო ხაზი. Ანუ მაყურებლისთვის ცხადი რომ იყოს, რა ხდება საოკუპაციო ადმინისტრაციულ ხაზთან ცხოვრები ფერმერები, რომელიც ყოველდღიურად გადიან ძალიან დიდ ზეწოლას, ბორდერიზაციის, გატაცების და ასე შემდეგ. Ეს ადამიანები არიან მეწარმეები, ეს ადამიანები ცდილობენ, რომ აწარმოონ პროდუქცია. Და ეხლა ჩვენ რას ვცდილობთ, ხო, აერთიანი პროექტით? ვცდილობთ, რომ მათი ნაწარმი პროდუქცია კი არ გასაღდეს რუსეთის ბაზარზე, არა, წამოვიდეს და გასაღდეს ქართულ ბაზარზე, მათ მიეცეთ ქართულ ბაზართან მუშაობის. ეს არის პირველი წამოწყება და ვფიქრობ, რომ ზუსტი და კარგი მომენტუმი დავიჭირეთ, სადაც რუსეთის სისუსტე ჩავიჭირეთ ომიდან გამომდინარე და ვეუბნებით, რომ რუსეთი სუსტდება და იმედია ეს ინფორმაცია ყველა მხრივ მათ მიეწოდებათ და ჩვენთან დავიჭიროთ პარტნიორული მდგომარეობა. ამაში ჩაერთა საერთაშორისო ბრენდები, დასახელება ჯერ სამია, მაგრამ დარწმუნებული ვარ ეს ციფრი გაიზრდება. მაგალითად ესეთი ჩვენი წევრები არის ზღაპარი, რომელმაც პირველმა გამოჩინა ინიციატივა, სპარი, კარფური და შესაბამისად კარფურში ალბათ ყველაზე უფრო დიდი მოლაპარაკების თანახმად ყველაზე უფრო მეტად ჩართულები არიან და ყველანაირად ცდილობენ, რომ რეალურად ლოგისტიკა იქნება, სარეალიზაციო ფასი იქნება, მიწოდების პირობა იქნება, თუ მისაღებია ეს წინადადება მათი წარმოებლების და აქ არ არის მოგება წაგების საკითხი, აქ სექტორი არ განიხილავს ჩამოთვლილი წევრებიდან ვინც დავასახელე და კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის მხოლოდ პირველი სამი და ეს დარწმუნებული ვარ გაგრძელდება, როგორც კი ფეხს მჭიდრო დაეკიდებს პროექტი. აქ არ არის საუბარი მოგებაზე, აქ არ არის საუბარი კომერციულ პირობაზე, აქ არ არის საუბარი არანაირ მსგავს თემაზე, აქ არის საქმე ეროვნულ საკითხზე, რაც საქართველოს ჭირდება დღეს და აქ არის მომენტუმის სწორი გამოყენება და მადლობა ღმერთს, სექტორი ამას კარგად აანალიზებს და ერთსულოვანია, რომ რუსეთის სისუსტე ჩავიჭიროთ და არა ომით, არა იარაღით, არა ძარცვით, არა დარბევით, იმიტომ რომ ისინი ადამიანები არიან, ზუსტად ეკონომიური მჭიდრო კავშირით ეს ადამიანები გადმოვიყვანოთ ჩვენთან და ვაღიარებინოთ, რომ საქართველოსთან ყოფნა უკეთესია, ვიდრე ყოფნა ოკუპირებულ ზონაში. რა მოცულობაზე საუბარი, რამდენ ადამიანზეა და რამდენად თქვენ როგორც საუბრობთ დიდია მონდომება მათ შორის სექტორიდანაც, რამდენად არის მზაობა, რომ ეს მასშტაბები გაიზარდოს და მათი პროდუქცია არა მოგების ხარჯზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ამ სოციალურ პასუხისმგებლობის ფარგლებში. იცით რა, რა ემოციაც გადმოგეცით ახლა, ხო? ანუ ძალიან ემოციური ვარ, იმიტომ რომ მე ვარ პატრიოტი ჩემი ქვეყნის და მე მინდა ჩემი ქვეყანა იყოს გამთლიანებული. მე არ მინდა ვიყო და ვიცხოვრო იმ რეალობაში, რასაც დღეს ვხედავ თუნდაც. ამიტომ ის ემოცია, რასაც თქვენ ხედავთ ახლა დღეს ჩემი სახით, არის ემოცია სექტორშიც და ზუსტად 16 ბენეფიციარი, ამ 16 ბენეფიციარიდან 7, 8, ანუ დივერსიფიცირებულია. ნახეთ, მოცულობები იმდენი არ აქვთ, რამდენიც ბაზარს ჭირდება, მაგრამ ხდება გაერთიანება. აქ ერთსულოვანი უნდა იყოს მომხმარებელიც, რომ დაინახავს ბრენდს, მან უნდა იცოდეს, რომ ეს ბრენდი ნაწარმოებია ოკუპირებულ ხალხთან. აქ არ არის ფასზე საქმე, აქ არის ემოციაზე. ამიტომ მოუწოდე მთელ საქართველოს მოსახლეობას, ვაჩვენოთ სოლიდარობა ამ ადამიანებს, ვაჩვენოთ, რომ ჩვენთან უკეთესია და ემოციურად, ეკონომიურად ერთობით დავიბრუნოთ ეს ადამიანები და მოვაბრუნოთ ჩვენს კონკრეტული პროექტის მიღმაც დასრულების შემდეგაც გაგრძელდება ეს თანამშრომლობა, თუ აი როგორია გეგმა ამ შემთხვევაში? ჩვენ რიტეილ სექტორის სამით დავიწყეთ, ესე რომ ვთქვათ, სამი წევრით და ეს არ იქნება პირველი სამი და უკანასკნელი სამი. ციფრი გაიზრდება, დავიხვეწებით, ტექნიკურად გავმართავთ და როცა შესაძლებლობა გაიზრდება, ბუნებრივია სხვა ქსელებით შეძლებენ ტექნიკურად წარმატებულად განახორციელოს.
სპეციალურ პროექტი. Და ეს შეიძლება იყოს მხოლოდ სოფლის მეურნეობის მიმართულება, ასე ვთქვათ, და რაღაცა სხვადასხვა მიმართულება. შესაძლებელია ამ ეტაპზე სოფლის მეურნეობის პროდუქცია იქნება ეს დაუშვათ ვაშლის, ჩირის, ღვინის და ასე შემდეგ, თუმცა შესაძლებელია გააჩნია მათ მიერ ნაწარმი პროდუქცია, რა იქნება და როგორი სახით და როგორ წარმოადგენთ მას დაღზე თუ სხვა ესე ვთქვათ მოცულობებს. Ანუ რამდენხნიანია პროექტი ამ შემთხვევაში ბიუჯეტი რა არის და სამომავლო გეგმები ვთქვათ გაგრძელება გაფართოება არის დამატებით რა იგეგმება. Да, хай გავაგრძელებ წინა კითხვიდან. Როგორც წინანდა მახსენა და მეც ვახსენე და თავდაპირველად 16 ბენეფიციარია ეს იყო საპილოტო პროექტი რომ ნახოთ თქვათ როგორ გაამართლებს ეს ყველაფერი და გარდა ამისა როდესაც თქვათ ჩვენ ამ ხალხს მოვიცავთ ამ 16 ბენეფიციარს და მათი წარმატების ისტორია უკვე როდესაც იქნება ცნობილი სხვა მათი მეზობლებისთვის მათი ახლობლებისთვის და რეგიონში გავრცელდება ეს ინფორმაცია გვინდა რომ რა თქმა უნდა გაცილებით მეტი ბენეფიციარი დავფაროთ საოცარი ისტორიები საოცარი ადამიანები არიან ესე იგი მათი ადამიანური ისტორიები რომელსაც ჩვენ გვიყვებიან ესეც გვინდა რომ ძალიან ფართოდ გავრცელდეს ჩვენ საზოგადოებაში მაგალითად აშენებული ხილის საშრობი ზუსტად იმ ადგილას სადაც რუსული ჭურვი დაეცა და იქ იყო დიდი ღრმული და შემდეგ დაბრუნდნენ ესენი საკუთარ ბაღში ეს ადამიანები და შემდეგ მათ მთელი საქართველო გაიცნობს დაწმუნებული ვარ და იქ ააშენეს ხილის საშრობი მათი ბაღებიდან ძალიან ახლოს არის ზოგიერთი მათგანის ბაღიდან აი მოსჩანს პირდაპირ ეს საოკუპაციო ხაზი და იმის იქითაც რა ხდება ეს თქვა გაპარტახებული ტერიტორია და აქეთ არის აყვავებული და თავის ათურებით თავის ხილის საშრობებით და ასე შემდეგ და სწორედ აი ამას რომ დაინახავს იმ ოკუპირებული ტერიტორიაზე დარჩენილ მცხოვრები ადამიანთა და მოქალაქე და მით უმეტეს როგორც მირანდა მახსენა დღევანდელი საერთაშორისო პოლიტიკური ვითარებიდან გამომდინარე კიდევ უფრო მეტად წამოვა ასე ვთქვათ კიდევ უფრო მეტად გაჩნდება სურვილი რეინტეგრაციის და სურვილი ასე ვთქვათ თავის სამშობლოში თავის ქვეყანაში დაბრუნების და მე მჯერა რომ ვთქვათ ეს იქნება ერთი პატარა აგური და პატარა კენჭი აი ამ დიდ მშენებლობაში დადებული რაცაც ქვია საბოლოო ჩამოშორება აი რუსული გავლენებისგან და საქართველოს ახლა ვინც ვიყურებს და არ არის შეიძლება პროექტში მონაწილე აქვს საშუალება რაიმე ფორმით გაწევრიანების არის დაკავშირების თუ ეს უკვე დასრულებულია ამ ზა ასე ვთქვათ ეს საპილოტო ეტაპის შემდეგ ჩვენ გავაგრძელებთ აქტიურად ინფორმაციის მოგროვებას იმიტომ საკმაოდ დიდი პროცესია დასაწყისიდან ბოლომდე ასევე მინდა აღნიშნო თქვენ ხარისხსაც იკითხეთ რომ ფერმერთა ასოციაციაც არის ამაში ჩართული და თავისი სტანდარტირებით ასე ვთქვათ თავისი სტანდარტის მინიჭებით ამოწმებს და აკონტროლებს ამ პროდუქციის ხარისხს რომელიც იქნება უმაღლესი რა თქმა უნდა ამ პროექტში ჩართულ ბენეფიციარებს შორის და საკმაოდ გრძელი პროცესია ხანგრძლივი პროცესია და თუ დაგვიკავშირდებიან ამით მხოლოდ მოვიგებთ ჩვენ და ისინი იმიტომ რომ სრული ციკლი უკვე შემდეგი წლისთვის ასე ვთქვათ უკვე დაგეგმილი უნდა იყოს შემდეგი წლის მოსავლისთვის ამ წლის მოსავლისთვის კი აი ეს ბენეფიციარები ვინც ვახსენე ისინი ჩართებიან საქართველოს ბაზარზე განთავსებას თუ არ ვიცი არის რაღაცა პერსპექტივა მათ შორის არარუსეთის ბაზარზე არამედ სხვა ბაზრებზე გადანის მიმართულებით შეხვედრა დიახ ამ ეტაპზე ეს მცირე პროექტია და საქართველოს ბაზარზე ორიენტირდება თუმცა რა თქმა უნდა სამომავლოდ ზრდის პერსპექტივა ყველაფერს გააჩნია მით უმეტეს აი ეს ინფორმაციის სანდოების პროგრამა რუსული დეზინფორმაციის წინააღმდეგ მიმართული კიდევ გრძელდება წლების მანძილზე და მადლობა წარმატებებს გისურვებთ იმეც ვიქონია რომ წარმატებული იქნება ბევრი თლიანი სექტორი შეუერთდება ამ ყოველფერში და ის წამოწყება რაც გაქვთ თავისით დატვირთვით ამ რაც აქვს ამ ყოველფერს ემოციური მათ შორის იქნება მიღწეული მადლობა რომ გასწორდით განსაკუთრებით მომხარებლებს მოუწოდოთ თათია რომ აუცილებლად როცა დაინახავენ ამ ბრენდით ნაწარმ პროდუქციას სასუთათო ქსელურ მაღაზიებში ანუ არ იფიქრონ რომ აქ არის მოგება კომერციული მოგება ასე შემდეგ ემოციურად ადამიანურად ეროვნულად დაუჭიროთ ამ ადამიანს მხარი და მივცეთ საშუალება უფრო მეტად განვითარდნენ და გაძლიერდნენ ჩვენთან ერთად. შეფუთვაზეც დატანებული აუცილებლად შეფუთვაზეც დატანილი იქნება გამოყოფილი ისინი იქნება კუნძულები სადაც შესაძლებელი იქნება ანუ მაღაზიის სიდიდიდან გამომდინარე უფრო ფართოდ იქნება წარმოდგენილი იქ სადაც ამის საშუალება არის მაგალითად კუნძულების სახით იქნება შეფუთვაზე და
გადატანილი და როდესაც ამას უკვე Excel-ში. იცით რა, და ტექნიკურად მუშაობა მიმდინარეობს, მოსავლის აღების თემა მიმდინარეობს, ანუ ლოგისტიკურად როცა მომზადდება, ჩვენ ამას კიდევაც დავაანონსებ სხვა გადაცემების საშუალებით, მაგრამ პირველი თქვენთან მოვედით, თქვენ გაგიზიარეთ ეს სიახლე და შესაბამისად მადლობა ანტონს, მადლობა ორგანიზაციას და ყველა ნებისმიერ ადამიანს, რომელიც ძალიან პატარა საქმეს ჩადის, მაგრამ საბოლოო ჯამში ამით დიდი საქმე კეთდება. ასე რომ მხარდაჭერა დაგვჭირდება. Anton Majorace, IDFI-ის მეხსიერების და დეზინფორმაციის მიმართულების კვლევების ხელმძღვანელი იყვნენ ჩვენთან ერთად.